გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუწყობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით. ბოლო დღეების განმავლობაში ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ყველაზე ხშირად გაისმის საგანგებო მდგომარეობას შეეხება, რა დროს ცხადდება საგანგებო რეჟიმი და რა იცვლება ამ დროს მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაში. უფრო მეტს, გადაცემის პირველ ნაწილში გვეტყვის თინათინ ხიდაშელი, ექსპერტი უსაფრთხოებისა და თავდაცვის საკითხებში. საგანგებო მდგომარეობა ჯერჯერობით არ გამოცხადებულა, თუმცა ახალი კორონავირუსის პრევენციისთვის მთავრობა ყოველდღიურად ახალ რეკომენდაციებს გასცემს. სამაშუდო ტაქსების მოძრაობის აკრძალვა იყო ერთ-ერთი რეკომენდაცია. სამაშუდო ტაქსების მოძრაობის აკრძალვის შემდეგ უფრო მეტმა ადამიანმა საზოგადოებრივ ტრანსპორტს მიმართა. აღნიშნული რეკომენდაციის შემდეგ შემცირდება თუ პირიქით გაიზრდება კორონავირუსის გავრცელების რისკები. ეს კითხვა დღეს არაერთმა მოქალაქემ დასვა. ამ თემაზე ეკალალიაშვილი გადაცემის მეორე ნაწილში გვესაუბრება. ის საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარეა. აქვე შეგახსენებთ, გადაცემა პირდაპირ ეთერშია ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები არსებულ #-ებთან დაკავშირებით და აქვე მოგწეროთ ის საკითხები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი ივანე დაუბრუნდა ჩვენს პირველ #-ს. დავიწყოთ პირველი საკითხი, თუმცა ჯერ სანაპირო თემაზე გადავიდოდით, ვახსენეთ, რომ ბოლო რეკომენდაცია ის გამო უკვე მოქალაქეები ვერ შეძლებენ სამაშუდო ტაქსებით გადაადგილებას და ამ ნაკადმა გადაინაცვლა მუნიციპალურ ტრანსპორტზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და მარიამ ბოლქოძე მოგვიმზადა ვიდეო, სადაც ნაჩვენებია თუ რა პროცესთან გვაქვს საქმე, რა ვითარება შეიქმნა ამ რეკომენდაციის შედეგად. ნახოთ ვიდეო და უკვე პირველი თემით დაგიბრუნდებით. გამარჯობა. ვიდეოს ვიღებ. ყავთ მგზავრები? რა ნომერია ეს თქვენი? საკმაოდ დატვირთული მარშრუტია, ხო? როგორ არიან ან მარშრუტკების აკრძალვა თქვენზე, როგორ არის ახან? თქვენთან გადმოვიდა მგზავრების დიდი ნაწილი თუ შეთხელდა მაინც? დიდი არა, ხო, საკმაოდ საზრუნავად მოიმართა და. ანუ ისე ვიწრო დუწევს მაინც დგომა მგზავრებს? ეხლა ვხედავ, რომ არავინ არ არის. არა, არა. ეს რას ნიშნავს ეს ბარიერი? ბარიერი ანუ შეტაშა. თქვენ რომ იყოთ უსაფრთხოდ, ხო? და დაახლოებით რამდენი პროცენტით მოიმატა მგზავრების რაოდენობა? გაქვთ თუ არა რამე მითითება, რომ რაღაც რაოდენობის შემდეგ აღარ გაუჩეროთ მგზავრებს, თუ მაგალითად საკმარისი რაოდენობა იქნება, აღარ გაუჩეროთ და სხვა რეის დაელოდნენ? არ გაქვთ, ხო, ყველას უჩერებთ მაინც. ასტანობაზე ჩვეულებრივ რომ ვაჩერებთ, ხო, ჩადიან ამ ადგილებში. დეზინფექცია და ამის შემდეგ ხდება? ყველას აღავს, ხდება. ყველას აღავს, ხო? აი რეცხება მანქანა, შემდეგ დეზინფექცია. თქვენი უსაფრთხოება თუ არის დაცული, აი ხელთათმანები არ გიკეთიათ ახლა თქვენ. მხოლოდ პირბადე ისიც მეგონი არასწორად გიკეთია. არა, სწორად გამიკეთია. იცვლით პირბადე? კი, ეს მეორეა. ეს მეორეა. დაცულად გწნობს თავს თუ? კი, კი, ჯერჯერობით. კი, საღამოს რომ საათამდე არის საზოგადოებრივი? 9 საათზე გადის ბოლო რეისი ყოფილა. კი ბატონო, მადლობა ნახვამ. მორიგი ავტობუსი მოვიდა, მხოლოდ ერთი მგზავრი ყავს. ამ ავტობუსში საკმაოდ ბევრი მგზავრია. იმგზავრებს ჩვენ ავტობუსში. კი, მგზავრე. რატო არ ხართ დაცული, არც პირბადე? არ მეშინია, ყოველ საღამოს არ აქვს. დაცულები თუ ხართ? რატო არ ვარ დაცულები? გავიკეთოთ პირბადე და ვიქნებით დაცულები. დისტანციის დაცვა შესაძლებელია ავტობუსში? როგორ დაიცავ? ან ამარეთი გადავაადგილდეთ თუ ავტობუსებიც არ იქნება? რაში ხედავთ გამოსავალს? ანუ აღარ უნდა გაუჩერონ ავტობუსი თუ ბევრი ხალხი ავტობუსში თუ როგორ არის? როარ გამიჩეროს, როგორ წავიდე აბა? უნდა დაელოდოთ ალბათ სხვა ნომერს, არ ვიცი. თქვენ გეკითხები, თქვენი აზრი მაინტერესებს. ძალიანაც კარგია, რომ მუშაობს ავტობუსი. ცოტა რაოდენობით მოიმატა, მაგრამ როგორც ასეთი ახლა ძალიან ბევრი ხალხია ვერ იცი.
დაახლოებით რა რაოდენობის ადამიანი გადაკვამ? ეხლა ძირითადი მასის 20%-ია. გაქვს თუ არა რაიმე მითითება, რომ რაღაც რაოდენობის შემდეგ აღარ აიყვანოთ მგზავრები? მითითება არანაირი. ხოდა მოვემსახროთ ხალხს, როგორც საჭიროა ეს. უმეტესწილად ნახევრად სავსებდავს. ნახევრად. ალბათ ყველა ეკიდება ისე, რომ ახლა თავის დასვის მიზნით ცდილობს, რომ თუ არ აქვს საჭიროებრი, გასვლაგარეთ, არ არის საჭირო, რჩება სახლში და ნაკლები არის მგზავრები. მგზავრებისგან უხერხობა არ გვაქვს, მეტრო ნახევარი ჩვენსგან შორს არიან. თვითონ მგზავრებს შორის არის. ეს უკვე ყველა თავის და იმას ხდება დაიქცაოს, დისტანცია მთავარია, დისტანცია. მეტრო ნახევარი აღ უნდა მიახლოვდე ადამიანთან. ანუ შე მეტი არაფერა უკვე. დანარჩენი გიგიები. მადლობა, სახელნაბარი გითხარით. მურადი ქართველს. აპირებს ახლა გასვლას. ხო, მე ახლა შესვლებ ამ 6 წუთი და დავალ. კი ბატონო. მადლობა მარიბო კვაძეს ვიდეოს მომზადებისთვის და იმედია რომ ბანკშული ვითარება შეიცვლება, რადგან ბევრისგან ძალიან საფუძვლიანია ეს ეჭვი, რომ შეიძლება ხალხრავალ ადგილას გადაიტოს ადამიანს კორონავირუსი, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ 11-ისთვის და მეტი თვით იზოლაცია, რა თქმა უნდა. ივანე, ასევე აღსანიშნავია, რომ მას შემდეგ, რაც აიგრძალა სამარშრუტო ტაქსების მოძრაობა დედაქალაქში, მაგალითად და ბათუმშიც, სოციალურ ქსელში გავრცელდა სხვადასხვა სახის ფოტო, სადაც ძალიან ბევრი ხალხი იყო ავტობუსში. ამ თემას ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მოგვიანებით. მანამდე კი შეგვიძლია მეორე ვიდეო ნახოთ, რომელიც შოთა გუჯაბიძე მოგვიმზადა რიკარ კინის თეატრის ფარგლებში. კი, საარქივო ვიდეოა ეს და ტიმოლეონ ტრიან და ფილიდის ეხება. ეს იყო მალარიასთან მებრძოლი ადამიანი. მოგეხსენებათ, ის ვითარება, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არის, ბევრისთვის მოულოდნელი იყო და სწორედ ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ჩვენი წარსულისგან მსგავსი გამოცდილების, თქო, საერთო პანდემიასთან დაკავშირებით, რა გამოცდილება დაგვიგროვდა წარსულიდან დღემდე. ნახოთ შოთას მიერ მიმზადებული ვიდეო, რომელიც ჩვენი საარქივო ვიდეოა და უკვე პირველ თემაზე, პირველ სტუმართან დავიწყებთ საუბარს. ტიმოლეონ ტრიან და ფილიდისის სახლის მეკალოის 33-ში ყველა ჯანმრთელმა და ავადმყოფმა იცოდა ბათუმში. ექიმს სახელიც იშვიათი ჰქონდა და სახლიც. ტიმოლეონი 1858 წელს დაიბადა კერასონში, დაამთავრა ათენის უნივერსიტეტი, მუშაობდა პარიზის კლინიკაში. ამის მერე ჩამოვიდა საცხოვრებლად ბათუმში მეუღლესთან, ვერა კოტლიარევსკაიასთან ერთად. ამ დროს ბათუმში მალარია მძვინვარებს. მალარიას ბათუმში კი არა ევროპაში ვერაფერს აკლებენ. ტიმოლეონმა კარდინალურ სიმპტომებთან ერთად მალარიის შენიღბული ფორმების შესწავლა დაიწყო. თვით პროფესორი ლავერანიც კი იყო დაინტერესებული ტრიან და ფილიდისის შრომებით. ლავერანი გახლდა სწორედ, რომელმაც ბოლოს და ბოლოს აღმოაჩინა მალარიის გადამტანი კოღო ანოფელესი. 1892 წელს ტიმოლეონ ტრიან და ფილიდისი ქალაქის სათათბიროს ხმოსთან დაირჩიეს. იმავე 1892 წელს ბათუმში მალარიას ქოლერის ეპიდემიაც დაემატა. 6 თვე ფეხზე ეძინა ტიმოლეონს და ვერა. საბოლოოდ დაამარცხეს ეპიდემია და უამრავი ადამიანი გამოსტაცეს სიკვდილს. 1896 წლის 20 ნოემბერს ჩამოაყალიბა ბათუმის ექიმთა საზოგადოება. ტრიან და ფილიდისი თავის კვლევებში ამტკიცებს, რომ ბათუმი მარტო ზაფხულის კი არა, ზამთრის კურორტადაც უნდა იქცეს ფილტვებით დაავადებულთათვის. მისი დამსახურებაა ჭაობის დაშრობა და ქალაქის საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. პირველი სამედიცინო ქსენონის და პირველი საავადმყოფოს გახსნა 1894 და 1902 წლებში. 1908 წლის 12 სექტემბრის საღამოს მეკალოის 33-ში ზარმა დარეკა. ახალგაზრდა კაცმა სახლში წავალდა სთხოვა ექიმს მომაკვდავი მეუღლის გადასარჩენად. ექიმი სახლში შემოუნდა ჩანთა აიღო და მშვიდად ჩაჯა დაეტყოლში. დომტაცებლებმა ოჯახს 30,000 მაინტი მოსთხოვეს. ოჯახმა გამოსასყიდი ვერ გადაიხადა. ტრიან და ფილიდისი მოკლეს და ცხედარი ქუჩაში დააბლეს. ტიმოლეონმა მოახერხა და ფანქრით სახელები დაიწერა მანჟეტზე, რომელთაც ყაჩაღები მიმართავდნენ ერთმანეთს. ასე შეიპყრეს გამტაცებლები. გამოძიება წელიწადზე დიდხანს გაგრძელდა და 1909 წლის 5 ოქტომბერს კავკასიის სამხედრო საოლქო სასამართლომ განაჩენი გამოაცხადა. 4 თავდასხმის სამუდამო კატორღა 8 კი ჩამოხშვება მიესაჯა.
1922 წელს კომუნხოზმა ტრიანდაფილიდისების სალს ნაციონალიზაცია უყო. დაბიურათ რომ თქვა ჩამორთვა. ექიმი ტიმელეონ ტრიანდაფილიდისი დაკრძალულია წმინდა ნიკოლოზის ტაძრის ეზოში, აღმოსავლეთ კედელთან. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ბუნებრივია, ტიმოლეონ ტრიანდაფილიდისი თავის დროზე აკეთებდა სამოქალაქო პასუხისმგებლობის ერთ-ერთი მაგალითია, თუმცა ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი გადაწყვეტილება, რეკომენდაცია, რომელსაც მთავრობა აქვეყნებს, იყოს დაფუძნებული იმაზე, თუ რეალურად რა რესურსები გააჩნია ჩვენ სახელმწიფოს. რაც შეეხება ტრანსპორტს, ბევრი ამბობდა და საუბრობდა იმის შესახებ სოციალურ ქსელში, რომ ერთგვარად არ იყო მზად ჩვენი სატრანსპორტო სისტემა ამ ცვლილებებისთვის და ჩვენ ნახეთ ასევე ყველაზე მეტად გაუჭირდა რაიონებში მცხოვრებ ადამიანებს, კონკრეტულად აი აჭარის მაგალითზე თუ ვიტყვით, ხელვაჩაურიდან ჩაურის სოფლებიდან მოსახლეობას წუხდა იმის შესახებ, რომ მარშრუტების, ეგრეთ წოდებული მარშრუტების გაუქმების შემდეგ მათ უწევთ ძალიან დიდი მანძილი ფეხით გამოვლო, ჩამოსვლა ცენტრალურ გზაზე და იქ უკვე კი რიგები ხდებათ, რომ ისარგებლონ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. იმედია, ეს ვითარება გამოსწორდება. რამდენად შეძლებს და შევძლებთ გავუმკლავდეთ არსებულ ვითარებას და რამდენად სწორი იყო ეს ნაბიჯი სახელმწიფოს მხრიდან? ამ თემაზე გავაგრძელებთ სტუმართან საუბარს. ჩვენი სტუმარი იქნება ეკა ლალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე. ქალბატონო ეკა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. როგორ გესმით ჩვენი ხმა? საღამშვიდობისა. ძალიან გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ჩვენ დასაწყისში აღნიშნეთ, უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ქვეყნის მასშტაბით სამართო ტაქსების მოძრაობა შეიზღუდა. როგორ შეაფასებით ამ გადაწყვეტილებას და რამდენად არის ზოგადად უკვე საზოგადოებრივი სატრანსპორტო ქსელი ამ რეჟიმში მუშაობისთვის? თქვენი შეფასება როგორია? დიდი მადლობა ჩართვისთვის. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, როდესაც გამოცხადდა, ძალიან გასახარი იყო სამართო ტაქსების აკრძალვა, იმიტომ რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის პირველივე რეკომენდაცია საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოქმედებასთან დაკავშირებით არის სიხალათის შენარჩუნება, დისტანციის შენარჩუნება მგზავრებს შორის, მგზავრსა და მძღოლს შორის, და მიკროავტობუსი უბრალოდ წარმოუდგენელი იყო ამ დისტანციის დაცვა. მაგრამ მეორეს მხრივ სხვა ეფექტი, რაც ამან გამოიწვია, ყველა ნახეთ დღეს მაგალითად თბილისში გადატვირთული ავტობუსები სხვა ქალაქებშიც სავარაუდოდ, აქ საქმე იმაშია, რომ ბევრი ადამიანი მაინც დადის სამსახურში, ცოტა უნდა მიმართოთ ჩვენი ისე ვთქვათ აქცენტი იქეთკენ, რომ ეს სამსახურები არ მუშაობდნენ და ნელ-ნელა გავრცელდეს ის რეკომენდაციები იმ სამსახურებზე, რომლებიც დღეს ყოველდღიურ რეჟიმში ჩვეულებრივად მუშაობენ, როგორც გავრცელდა მაგალითად სხვა თავშეყრის ადგილ ობიექტებზე, ვიცი ჩვენ ხო, კაფებარებზე, სხვადასხვა დაწესებულებებზე, და ის რაც დღეს ხდება ტრანსპორტში გამოწვეულია სწორედ აქედან გამომდინარე. საგანგებო რეჟიმის წინა პერიოდში ვარ, შეიძლება ასე ითქვას, და მაქსიმალურად არ გვინდა რომ საგანგებო რეჟიმი ესე რომ ვთქვათ ქონდეს, მაგრამ მოქალაქეებსაც უნდა გვესმოდეს, რომ თუ აუცილებლობა არ არის დავრჩეთ სახლში, მაგრამ ასევე უნდა გავითვალისწინოთ, ვისაც უკიდურესი საჭიროება სამსახურია და ვერ აცდეს, ისინი იძულებულნი არიან ტრანსპორტით იმგზავრონ. მეორე უკიდურესი როგორც აღნიშნეთ, მგზავრთა ნაკადი გადაერთო ძირითადად მეტროზე, ასევე ავტობუსებზე. ეს მოცემული ანტიკრიზისული გეგმა, რაც მთავრობამ გაგვაცნო, რა შეიძლება იყოს ამის ალტერნატივა, სანამ გადავალთ, ვთქვათ, სხვა სახის შეზღუდვებზე თუ რეკომენდაციებზე? აბსოლუტურად ძალიან რთულია ეხლა ვთქვათ, რომ დაამატეთ ავტობუსები, იმიტომ რომ ეს ავტობუსები ფიზიკურად არ არსებობს. ისო გამიჯნეთ ავტობუსში მაგალითად ზღოლის და მგზავრის დისტანცია, ეს ბუნებრივად აღარ შესრულდება, თუ მგზავრთან ნაკადი არ დარეგულირდება და გამოსავალი ამ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში იქნებოდა ის, რომ გააკონტროლდეს რაოდენობის მგზავრი შედის საზოგადოებრივ ტრანსპორტში და იმაზე მეტის დაშვება არ მოხდეს, ვიდრე ეს რეალურად ციხალბატეს შეუშლის ხელს. ჩვენ არაერთი კადრი გვინახავს მარკეტებში, როგორი დისტანცირებული არიან ადამიანები, თითო-თითოდ შედიან, გარეთ რიგებია მეტნახევარ დისტანციაზე დაშორებ და ასეთი რეჟიმი უნდა შემოვიღოთ ტრანსპორტშიც. აი ეს არის თემა ამ ეტაპზე გამოსავალი. დიახ, ეკა, ჩვენ გვაქვს აქცენტი და ყურად იყავთ აქ ჩვენს ასევე.
ეგ ასევე თქვენგან გვაინტერესებს ისიც, რომ მსოფლიო გამოცდილება როგორია ასეთი რეჟიმების დროს, მსგავსი სიტუაციების მართვის. თქვენ თქვით, რომ საათობრივი რეჟიმის დაწესება პირობითად დილით 9 საათზე იმგზავრებს ამდენი ადამიანი. აი, ჩვენი ქვეყნის მაგალითზე როგორ მოხერხდება ეს, რომ სწორედ საათობრივად, მაგალითად, თლიანად ბადეში არ იყოს განთავსებული ეს ავტობუსები და კონცენტრირება მოხდეს კონკრეტულ საათებზე, რადგან ჩვენ ვხედავთ დღეს მარიმაც თქვა, რომ არის ძალიან დიდი რიგი ადამიანები ელოდებიან და ავტობუსში ფაქტობრივად ტევა არ არის, ერთი ადგილის ნაცვლად ერთ ადგილზე 3 და 4 ადამიანი მოკლედ თავსდება ბჭყალებში, რომ ვთქვათ. აი, როგორია ზოგადად საერთაშორისო პრაქტიკა და როგორ შეიძლება აღნიშნული სიტუაცია ვმართოთ? რადგან ვცხოვრობთ, ეს არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები, დავითვლოთ დისტანცია, მათ შორის ტრანსპორტში. ეს არის ყველაზე მთავარია, ჩვენ სისუსტე მივაგენთ ვირუსს, რომ ერთმანეთს არ გადაეტოს ხალხში. აქედან გამომდინარე, ეს არის ნომერ პირველი რჩევა, რომ ვთქვათ, ხალხი ერთმანეთთან არ იყოს კონტაქტში. გარდა ამისა, რეჟიმსა შეეხება, ჩვენ ჩვეულებრივად ჩვენ ვართ საგანგებო რეჟიმამდე გაკლია ერთი ნაბიჯი, ხო? ამიტომ ეს ყველამ უნდა გავიაზროთ, გავითავისოთ, რომ ასე არის სიტუაცია და როგორც იმ ქვეყნებში, სადაც ეს წარმოუდგენელი იყო ჩვენზე, როგორც თქვა, მენტალობით ჩვენზე მეტად თავისუფლები არიან, შეჩვეული არ არიან იმ შეზღუდვებს, ჩარჩოებს, რომლებიც შესაძლოა ჩვენთან იყო, ჩვენს ქვეყანაში და ასე თუ ისე ეს პერიოდები ჩვენ გამოვლილი იყო, ხო, ამ ქვეყნებმაც მოახერხეს და დაამყარეს ამ ვირუსთან ბრძოლაში, ზოლთან მიმართებაში ის რეჟიმი, რადგან საუბრობთ ახლა დისტანციის დაცვა, ავტობუსში ნახევარი მგზავრის აშვება, ვიდრე ეს რეალურად ავტობუსი იტევს. ეს ჩვეულებრივად არეგულირებადია, თუ იქნება, თუ ძღოლი ამას გააკონტროლებს, ან ეყოლება მას დამხმარებით ამას გააკონტროლებს, იმიტომ რომ უმჯობესია დღეს ეს რეჟიმი დავიცვათ ჩვენ და ვთქვათ, აი ამ ვითარებაში თუ ყველაფრის ესე ვთქვათ, ჩუქის ჩაქრობა არ გვინდა, ეს რეჟიმი დავიცვათ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ვიდრე ხვალ აღმოჩნდეს, რომ თურმე საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყო კერა აი ამ ვირუსის გავრცელების. ტაქსებს რაც შეეხება, მე მეკითხებოდნენ აეროპორტიდან მგზავრები ტაქსის სარგებლობენ და რა, რეალურად ესეც ძალიან ისეთი საფრთხის შემცველი ტრანსპორტი გამოდის ამ ეტაპზე. აუცილებლად უკანა კარიდან უნდა მოხდეს მგზავრების გადასმა და ესე ვთქვათ ჩასხდომა, იზოლირებული უნდა იქნას ეს კაბინა მგზავრსა და მძღოლს შორის. ძალიან მნიშვნელოვანია დეზინფექცია, დღეში რამდენჯერმე ხდებოდეს და სახელურების გაწმენდა, ესე ვთქვათ, და ასევე მომხმარებლებისთვისაც რეკომენდაცია არის, ბუნებრივია, ისევე როგორც მძღოლებისთვის, პირბადე გაიკეთონ და ისარგებლონ ხელთათმანებით, როდესაც ჩასხდებიან და სახელურს კიდებენ ხელს. ფულთან კონტაქტი, ხო ვიცით, რომ ყველა ტაქსის კომპანიას ან კერძო ტაქს არ აქვს რეალურად, ესე რომ ვთქვათ, საბანკო სისტემა ესე გადახდის, აქედან გამომდინარე, თუ ფულით გვიწევს სარგებლობა, აქაც ესე ვთქვათ, ხელთათმანის გამოყენება თუ შემდეგ ხელის დამუშავება, რასაც გვაძლევენ რეკომენდაციას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ახალი ტიპის გამოწვევა, რომელზეც აქამდე მსოფლიოს არ ფიქრია და ეს არის ახალი ტიპის რეკომენდაციები. ამიტომ ჩვენ, როგორც მოაზროვნე ადამიანებმა, მუხილა ვირუსთან ბრძოლაში შეგვიძლია გავიაზროთ, რა შეიძლება ნებისმიერი შეხების დროს შეიძლება ეს ვირუსი ჩვენს ხელზე აღმოჩნდეს. ამიტომ უნდა ვიფიქროთ, რომ მაქსიმალურად ავირიდოს თავიდან შემხებლობა ერთმანეთთან. დიახ, ქალბატონო, ეკა, ძალიან მნიშვნელოვანია რეკომენდაციების გათვალისწინება, თუმცა არიან ადამიანები, ვისაც მაინც უწევს, ასე ვთქვათ, გარეთ გასვლა და ეს საგრძნობა შეეხო არა მხოლოდ დედაქალაქს, არამედ რეგიონსაც, მაგალითად აჭარას, ბათუმს და ბათუმის მახლობელ მუნიციპალიტეტებში. სწორედ ერთადერთი გადაადგილების საშუალება იყო სამარშრუტო ტაქსები, რომელიც დღეიდან აღარ დადის და იმ ადამიანების ყოველდღიურობა საკმაოდ გართულდა, ვინც მაგალითად ხელვაჩაურში თუ სხვა ახლო მუნიციპალიტეტში ცხოვრობს. რა უნდა გააკეთოს შესაბამისმა ორგანოებმა ამ ვითარების შესამსუბუქებლად, რომ ადამიანებმა ვთქვათ, ეს წუხილები გადაილახოს? რაც გადაფიქსირდა დღეს მაგალითად სოციალურ ქსელში არაერთი კომენტარით.
ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ვამბობთ მოერიდეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტს. პარადოქსია, მაგრამ ვამბობთ, რომ დღეს კერძო ტრანსპორტი უფრო უსაფრთხოა, როდესაც იცი შენი ავტომობილია და კონტაქტში არ ხარ სხვასთან, ვიდრე საზოგადოებრივ ტრანსპორტში. რამდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს, მაგრამ ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ეს კამპანია არის ახლა ბოლო დროს აგორებული დარჩი სახლში. დარჩი სახლში არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსავალი დღეს. უნდა ესმოდეთ ხელმძღვანელებსაც, ორგანიზაციების, კომპანიების, არ ვიცი, ვისაც დასაქმებულნი არიან ეს ადამიანები, რომ დღეს არის სერიოზული ვითარება ქვეყანაში და გვესმის ჩვენ ყოველ დღე პრემიერი ამბობს, რომ საგანგებო მდგომარეობამდე პრაქტიკულად წინა პერიოდი გვაქვს. ამიტომ და ამ სამართლო ტაქსების გაჩერებაც არ იყო ეს შემთხვევითი. ესეც იყო ნაფიქრი, რომ გარკვეული სირთულეები შეიქმნებოდა. ამიტომ ამ შემთხვევაში არის გამოსავალი ან კერძო ავტომობილით გადაადგილება, სადაც შენ ხარ უზრუნველყოფილი და კონტაქტი არ გაქვს სხვა პირებთან, ფეხით გადაადგილება თუ არის ახლო მანძილები, ახლა მე მესმის თქვენ, რასაც მეუბნებით, მაგრამ ასეთ შემთხვევაში სამწუხაროდ გვიწევს სახლში დარჩენა და ამის ეს შეზღუდვები ზუსტად აქეთკენ ამ შეზღუდვებს აქეთკენ მოყავართ, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს გადაადგილებები, იმიტომ რომ არის წინა პერიოდის საგანგებო მდგომარეობის დამოცხადების ყველა გრძნობ თამა. დიახ, ეგ აუცილებლად გკითხოთ, შემდეგი კითხვა გამიჩნდა მე თქვენთან არაერთხელ ვისაუბრია ჰეშტეგის პირდაპირ ეთერში და ამ შემთხვევაში ვისაუბრია იმის შესახებ, რომ როგორია მაგალითად ავტომობილის გაზიარება, ეგრეთ წოდებული car sharing-ი. ვისაუბრეთ ასევე ალტერნატიულ ტრანსპორტებზე. ამ კითხვას ორად ჩაგიშლით. პირველი გაჩნდა კითხვები, თქო, ველოსიპედით და სხვა ტიპის საშუალებებით გადაადგილების შესახებ, რამდენად მიზან შეწოლილია ჩვენს მომხმარებლებს, რომ უპასუხოთ, ვინც სვამს აი ამ კითხვებს, აი მაგალითად ველოსიპედით რამდენად არის მიზან შეწოლილი, რომ გადავადგილდეთ ქალაქში მოკლე დისტანციებზე. და მეორე კითხვასაც მაქვე კითხავთ, მარიამ ახსნა, რომ სწორედ მუნიციპალიტეტებში მცხოვრებ ადამიანებს ექნებათ ყველაზე დიდი საფრთხე, აი ლოჯისტიკის საკითხში სახელმწიფო ზვალდებულება, სადაც იკვეთება, რომ ამ ადამიანებს აი ელემენტარული საჭიროება, რაც იქნება მაგალითად სამედიცინო მედიკამენტები და ასე შემდეგ, როგორ უნდა მოხდეს მათთვის აი მინიმალური თქვა საჭიროებების მიწოდება. ყინვალე აქცენტი არის ველოსიპედი, ამ შემთხვევაში არის იდეალური საშუალება, ესეც არის საერთაშორისო რეკომენდაცია, რომ ველოსიპედი გამოვიყენოთ ფეხით ვიაროთ თუ არის ამის საშუალება და ეს ამ მანძილს შევძლებთ, რომ დავფაროთ ამ სახის ტრანსპორტით და უბრალოდ იმდენად ცუდი ამინდია თბილისში ამ ბოლო დღეებში, იმდენად არ ვიცი რეგიონებში რა ვითარებაა, მაგრამ ყველაზე თუ თქვა დაუბრუნდებით ატრანსპორტო საშუალებებს, თუ ხელმისაწვდომად და ხელმისაწვდომი არის ველოსიპედი, არის ერთ-ერთი სატრანსპორტო საშუალება, რასაკვირველია, ოღონდ გაჭმენა და დეზინფექცია უნდა მოხდეს, იმიტომ რომ რეალურად სადღაც უნდა დავაყენოთ, გავაჩეროთ ღია სივრცეში, შემდეგ ვისარგებლოთ. ხელთათმანების გამოყენება, ერთჯერადი ხელთათმანების ყველაზე კარგი საშუალება ასევე ამ დროს. პირბადეები დეფიციტშია, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვამბობთ იმას, რაც არის საერთაშორისო რეკომენდაცია. უკვე შემდეგ თავად პირებზია დამოკიდებული ხელმისაწვდომობა, რასთან აქვთ. გულისხმობ ან პირბადეს და ხელთათმანებს. დიდი მადლობა ქალბატონო ეკატერინე, ძალიან საინტერესო რჩევები და რეკომენდაციები გაისმა ჩვენს ეთერში. ჯანმრთელობას გისურვებთ, წარმატებებს გისურვებთ, მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეკა ლალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე არის, იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ოთხშაბათია და მოკლედ რუბრიკა. შეგვიძლია ივანე კლავ დავათვალიეროთ რომელიმე მუზეუმი შენი რუბრიკიდან დისტანციურად? სელიმ ხიმშიაშვილის მუზეუმი უნდა გაჩვენოთ თქვენ კიდევ ერთხელ. მოგეხსენებათ, ბევრი თქვენგანი თვით იზოლაცია შეიძლება იმყოფებოდეთ ან უბრალოდ ერიდებოდეთ გარეთ გასვლას, თუმცა მუზეუმი არის ერთ-ერთი კარგი გამოსავალი, რომ ვირტუალურად ონლაინ დაათვალიეროთ. გთავაზობთ ამ ვიდეოს და უკვე შემდეგ გავაგზავნებთ საუბარს ჩვენ სტუმართან გიორგი ხატიაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში. ვნახოთ ეს ვიდეო. თქვენ იმყოფებით ნიგაზეულის სელიმ ხიმშიაშვილის სახელობის მუზეუმში. ეს სოფელი ძალიან ტრადიციული სოფელია. აქ დაიბადნენ და აღიზარდნენ ისეთი ისტორიული პიროვნები, როგორიც იყვნენ სელიმ ხიმშიაშვილები. მუზეუმი გაიხსნა 2003 წლის 1 ივნისს. აქ წარმოდგენილი არის მუზეუმში
სერიმ ხიმშიაშვილის, შერიმ ხიმშიაშვილის და მათი შთამომავლობით ფოტომასალები, წერილობითი წყაროები და ეთნოგრაფიული სახის ნივთები. როგორც ვიცით, ზემო აჭარას და სამხრეთ დასავლეთ საქართველოს თავისუფლად მართავდა აბუსეის წმელი. შემდეგ სათავეში მოვიდნენ ფანასკერტელები. ფანასკერტელები დიდხანს არ უხელმძღვანელებდნენ ზემო აჭარისთვის, რადგან ამ პერიოდში უკვე თურქების, ხვარაზმელების და სხვადასხვა შემოსევების შედეგად ამ კუთხემ ფაქტიურად ხელმძღვანელობის ფუნქცია დაკარგა. რამდენიმე ხანს მას ხელმძღვანელი არ ყოლია, როცა თურქებმა მთლიანად გაბატონდნენ აჭარაში, დაინიშნა თურქი მმართველი, ვინმე დესპოტი ადამიანი და ხალხმა მოითხოვა, რომ ჩვენ არ ჭირდება მმართველად თურქი, ყველანაირად დაგემორჩილებით, მხოლოდ დაგვინიშნეთ ადგილობრივი მმართველი. ასეთ პიროვნებად მათ ხალხს წარმოდგენილ ჰყავდათ აბდულ ხიმშიაშვილი, კაცი, რომელიც იყო ქველმოქმედი, იყო ხალხის დამხმარე და ყველასთვის ჭირვარავის გამზიარებელი. აბდულ ხიმშიაშვილმა, როცა გამატონდა, მან ხელმძღვანელობა დაიწყო აქ ციხესიმაგრის მშენებლობა, მაგრამ ციხესიმაგრის მშენებლობა მან ვერ დაასრულა, რადგან იგი მოკლულ იქნა აკეთში რუსეთ-თურქეთის ომის დროს. მის შემდეგ ამ კუთხეში მმართველად გახდა მისი შვილი სელიმ ხიმშიაშვილი. სელიმ ხიმშიაშვილი თავიდანვე იყო მებრძოლი ადამიანი, ის 16 წლისა იყო, როცა დაიწყო ბრძოლა თურქების წინააღმდეგ და პირველში, როცა გავიდა სათავეში, მან დაასრულა ციხის მშენებლობა, გააკეთა ციხეზე ორსართულიანი სასახლე, საიდანაც მართავდა კუთხეს. აი ამ მთლიან კუთხეს მართავდა, თან ცხოვრობდა, თან კუთხეს მართავდა. მან ზემო და ქვემო აჭარა გაერთიანა და მისი მიზანი იყო, რომ თურქებისაგან გაეთავისუფლებინა აჭარა. აი აქ წარმოდგენილი არის იმდროინდელი იარაღები, თოფი, ბაჭახელა, დამბაჭები და ხმალ ხანჯარი. აი ეს არის სერიმ ხიმშიაშვილი. ხიხანის ციხე, ციხის კონგურები და აი ეს ეჭო სადაც არის. ადგილი სადაც სერიმ ხიმშიაშვილის თავი მოკვეთეს. აი ეს არის, როცა მას თავი მოკვეთეს, იქვე ხიხანდილიშვილი და დასაფლავებული, მაგრამ შემდგომ მისმა მეუღლემ და შვილებმა გადმოასვენეს დასაფლავებული წყანეშვილის უბანში. აი აქეთ ახლა აქ არიან წარმოდგენი სელიმ ხიმშიაშვილის შვილების შთამომავლობა. შერიფმა მოახერხა აჭარის განთავისუფლება თურქთა სამართლიანი ბატონობისაგან. სადრუგლო იარაღებია, რომელსაც იყენებდნენ მშენებლობის დროს, სახლის კეთების დროს, როცა შუქი არ იყო იმ პერიოდში. ეს არის თვითნაკეთი, იყო ასეთი მოხელე ხიმშიაშვილი, რომელმა დაამზადა და მისმა შვილიშვილებმა აჩუქეს მუზეუმს. აი აქ არის წარმოდგენილი იმდროინდელი ჭურჭელი. ეს არის კარავანას ეძახიან, აი ამ თავსახურავიანს. ეს არის სურა, ეს არის სახილე და აი თეფშები და აი კარდალი. აი ეს არის გობები, რომელშიც თაში, როცა იარაღებზე მიდიოდნენ, ამაში კაიმახ ჩაასხამდნენ და მოურობდნენ და ამოიღებდნენ კარაქს. ეს არის გობი, სუფრა, რომელზეც თავისუფლად ერთად ჭამდნენ საჭმელს. ეს არის ჭახრაკი, ამაზე ირთვებოდა ძაფი. აქ დააბამდნენ და ხდებოდა მისი დახვევა. ეს არის ხარის უღელი, უღელი ხარებისთვის. ეს არის თხილამურები, მერული, როგორც ათეთი არის. ეს არის კევრი, ხდებოდა ამით პურის გალეჭი, ჯირღა, რომელიც ეხნებოდა კანა. აქაც არის ფოტომასალები და წერილებითი წყაროები, რომელშიც აღწერილია ამ კუთხის ისტორია, წარსული და დღევანდელობა. აი მოკლედ ის, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. მილიმადობა მომძანებისათვის და ხშირად გვესურვოთ ჩვენს ოფერში.
Moglet virtualurat shegizliat iarot muzeumebshi chveni video bisashvalebistats aseve guks aqs art and culture ase kvia programa sadats sofrioshi svadasva muzeumi shegizliat nakhot sakhlidan gauslodat shevinarchinot vit izolatsiis tsesebi davitsvot visats guqs ami saqiroeba da movelidot aseve chvens garshemo qopebsats vizrnot 11-is jamtelobaze es rubrika gagzdeldeba rogorts ki vitareba dalagdeba chvens kveqanashi da sofrioshi mana movinakhulot virtualurat da distantsi урат музеумები ივანე ახლა კი შეგვიძლია შემდეგ ჰეშტეგზე გადავიდეთ ისევ დაუბრუნდეთ კორონავირუსის ირგვლივ მნიშვნელოვან თემებს კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების მიზნით მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში უკვე გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა ვითარების შეცვლის შემთხვევაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას არ გამორიცხავენ საქართველოს მთავრობაშიც სწორედ აღნიშნულ თემაზე უნდა გვესაუბრა ჩვენ სტუმართან თინეხი დაშალთან ერთად რომელიც ექსპერტია უსა ხოლობისა და თავდაცვის საკითხებში თუმცა ამჯერად ჩართვა ვერ მოხერხდა მაგრამ თემას მაინც მიმოვიხილავთ ივანე ჩვენ სტუმარი ექნება გიორგი ხატიაშვილი საერთაშორისო ამბების მიმომხილველი კი და ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე ვისაუბრებთ გიორგი ჩვენი ერთ გულის სტუმარია და ყოველთვის მზად არის რომ ბოლო ინფორმაცია გაგვაცნოს გიორგი მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის ესეთ ექსტრემალურ ვითარებაში რომ ჩაგვერთეთ კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა ჩვენგან და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე საგანგებო სიტუაციების აღქმა და გაგება როგორ ხდება ჩვენი ბოლო ინფორმაციით ასაც ჩვენ გავეცანით 50 მილიონი ამერიკული დოლარი გამოიყო ამ ვითარებისთვის და ასევე იგეგმება ტრამპის ბოლო განცხადებით ტრილიონ დოლარამდეც მოკლედ ეკონომიკური გაძლიერება აი კორონავირუსის წინააღმდეგ. თქვენი ინფორმაციით რა ვითარება ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში და როგორ ებრძვის სახელმწიფო კორონავირუსს? როგორც ჩვენ ვიცით 6400-მდე დაზუსტებული მონაცემია, ვისაც ჭირს კორონავირუსი და მილიონობით ადამიანი არის თვით იზოლაციაში. მოგესალმებით პირველ რიგში. ამერიკას რაც შეეხება ორი რამე უნდა გვესმოდეს. პირველი რომ ამერიკა არის საკმაოდ დეცენტრალიზებული ფედერალური სახელმწიფო და ძალიან დიდი პასუხისგებლობა ეკისრება შტატებს და მეორე ის რომ როდესაც ფედერალური მთავრობა აცხადებს საგანგებო მდგომარეობას ეს არნიშნავს რაც აი თქვა ადამიანებს წარმოუდგენია და კინოში ნანახი აქვს ხო რეიდები ტანკები ქუჩაში რაც პატრულირება არა ეს არის შიდა ბიუროკრატიული მექანიზმი ასე ვთქვათ ამერიკის ფედერალური მთავრობის რომ ადვილად მოახდინოს ბიუჯეტის მუხლებს შორის ფულის გადანაწილება რაც შეეხება უკვე თვითონ ვთქვათ აი ესეთ იზოლაციას და აი каранტინებს რა ვთქვათ ესეთი ძალიან დიდი ამერიკა და ამის აუცილებლობა არ არის რომ მთელი ქვეყანა გაჩერდეს და ვთქვათ მთელი ქვეყანა ჩაკეტონ. ამის აბსოლუტური აუცილებლობა არ არის, მოგეხსენება თუ ეპიდემია ძინარე ვთქვათ ვაშინგტონის შტატში, კალიფორნიაში, ნიუ-იორკში, ვთქვათ ახლა აიდახოს და ნებრასკას და ჩრდილოეთ დაკოტას თითო-თითო შემთხვევა აქვს და პირიქით იქ ვიღაცა ხომ იმუშაოს ამ ქვეყანაში. შესაბამისად ეს უკვე შტატი გაჩერდება თუ არა, ქალაქი გაჩერდება თუ არა, ძალიან დიდი პასუხისგებლობა ეკისრება მერებს და გუბერნატორებს. თუმცა არის ასე ვთქვათ ამერიკის CDC-ის დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეკომენდაცია, რომ 10 კაცზე დიდი ვთქვათ თავკვირობა გადაიდოს ან არიაროთ. არის ის რეკომენდაციები, რა ჩვენ გვესმის ტელევიზიით საქართველოსში, ეს არის ხელები უნდა დაიბანო, ასაკოვანი ადამიანები მოერიდონ ყველანაირ თავშეყრას. არიფრიდო თუ აუცილებლობა არ არის და არ მივიდნენ ისეთ სადმე სადაც აუცილებლობა არ არის და ის წესები რა თუ ახველები დახშულნა დაახველებ და ერთჯერადი წყურსახოცი გამოიყენო ასე გიორგი როგორც აღნიშნე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება არ ნიშნავს პირდაპირ რეალობას რომელიც შეიძლება ფილმებში გქონდეს ნანახი თუმცა მაინც საინტერესოა კონკრეტული შტატების მაგალითზე რა დღის წესრიგით ცხოვრობენ და მუშაობენ იქ მცხოვრები ადამიანები და ასევე საინტერესოა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ რომელი უფლებები იზღუდება როგორც ვთქვით საქართველოში კონსტიტუციით გათვალისწინებული მთელი რიგი უფლებები იზღუდება ამ შემთხვევაში როგორი რეალობაა ამერიკის სხვადასხვა შტატში ახლა მე თლა იურიდიულ დეტალებში არ შევალ იმიტომ რომ არა ვარ ამის სპეციალისტი არც ვიცი მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი რომ ახლა ძირითადში იქნება ალბათ გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა თუ მივიდა
საკითხი, რაზეც უკვე ნიუ-იორკის გუბერნატორი ლაპარაკობს, რომ ქალაქ ნიუ-იორკში გამოცხადდეს არამატო საგანგებო მდგომარეობა, არამედ, რაც ქვია, კომენდანტის საათი, რომ რაღაც დროის მერე ვერ გახვალ ელემენტარულად ქუჩაში, იმიტომ რომ აგძალულია, დრულია და თუ გახვალ პოლიცია დაგიჭერს. შესაბამისად, ეს არის პირველ რიგში. მეორე რიგში იქნება, თქვა, უსაფრთხოების და საპოლიციო ძალების გაძლიერებული და გაფართოვებული უფლებები. Ну, арвенობები ხა ამერიკაში მონაში პროცესება ძალიან მაღალი სტანდარტია, ხა სიკვდილთა გამოხატვის თავისუფლება და ხა ცენზურა და ეგეთი არც შეიძლება და არც იქნება. ეგ ერთადერთი ამერიკის სამოქალაქო ომის დროს იყო, როდესაც ერთად ლინკონს დაჭირდა, თქვა, და გარკვეული ჟურნალისტებს ასტებსაც იჭერდა ნეგოი კლაპშტები. შესაბამისად, რაც კი ყველაფერს ასაც ჰოლივუდი გვიყვება, რა არ უნდა ვეთქვით. ძალიან სუბიექტი ფორმით იქნება. დიახ, გორგი, კომენდანტის საათი თუ გამოცხადა, უკვე ფიზიკურად ვერ გახვალ. როგორც იქნება მხოლოდ დიდ ქალაქებში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ამერიკელები ძალიან ისე გაშლილოდ და გაფართოებულად ცხოვრობენ, სიმჭიდროვე ძალიან ნაკლებია. შესაბამისად, ფიზიკური აუცილებლობაც არ არის და მეორე ხო ატრულირება ძალიან დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული და საერთოდ არ არის აუცილებლობა. აი, ლოს-ანჯელესში და ნიუ-იორკში სადაც კონცენტრაცია მაღალია, იქ უფრო აუცილებლობაც შესაბამისად. აი, ჩვენ თქვით, რომ 50 მილიარდ ამერიკულ დოლარს გამოყოფენ და ეს იქნება კორონას საწინააღმდეგო ბრძოლაში და ტრამპის ადმინისტრაციამ ასევე თქვა ნაწილობრივ, რომ შეიძლება ტრილიონამდეთაც გაიზარდოს. ჩვენ გვიდა ჩვენს მაყურებელს უთხრათ, რომ საგანგებო ვითარება შტატებში როგორ ესმით ჩვენთან ბერმა მოქალაქემ თქვა იმის შესახებ, რომ აქ შეიძლება ისეთი ვითარება მიიღოს, როგორც მარიმ თქვა, როგორც ფილმებში ხდება, სახლიდან არ გამოსულა ჩაკეტო ასე შემდეგ და რიგი ადამიანების ჭყალებში შეიძლება უფლებების დარღვევა და ასე შემდეგ. აი, რასაც გადის აქ ზღვარი, როგორ უყურებენ შტატებში ამ ვითარებას და თქვენგან როგორ ჩანს საქართველოში არსებული მდგომარეობა კორონავირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ? Ну, მე რასაც უყურებ, საქართველოს თავობა მიყვება ჯერჯერობით იმ გზას, რაც ვთქვათ, სოციალური ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებია და რაც რეალურად დღესდღეობით ხო ჩინეთის, ტაივანის, სამხრეთ კორეის, სინგაპურის გამოცდილება გვიჩვენებს, რა არის? ეს არის ეგრეთ წოდებული, ესე იგი, ზრდის მრუდის შეჩერება, ანუ ზრდის ტემპების შეჩერება იმისთვის, რომ ჯანდაცვის სექტორმა მოახერხოს და ვინც ვთქვათ ავად გახდება, იმათ მოვაროს. და ამისთვის აუცილებელია აი ეს თვითიზოლაციის ზონები მაქსიმალურად შეზღუდვა. მე არ მგონია, მე სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ მე არ მგონია, რომ საქართველოსი დღესდღეობით იდგეს იმის აუცილებლობა, რომ რაც ჩვენ იტალიაში ვნახეთ, რომ სახლიდან გამოსვლა მარტო სუპერმარკეტში და მარტო რაღაცა ფურცლით და მაგალითად ქალაქ უხანში 7 დღეში ერთხელ გამოსვლის უფლება ჰქონდათ, ეხა არ ვიცი, მაგრამ 7 დღეში ერთხელ ამის აუცილებლობა საქართველოსში ნაგვიდან არ დგას. მაგრამ აუცილებელია, რომ ყველამ დაიცვას თვითიზოლაციის რეჟიმი, თუ აუცილებლობა არ არის სახლიდან იმუშაოს და ზედმეტად ნუ გავა კიდე რომ მოხერხდეს ამ დაავადების ზრდის, ეს რა თქმა უნდა ახლა შემთხვევები მოიმატებს, მაგრამ აუცილებელია ამ დაავადების ზრდის ტენდენციის გარდატეხვა და ეს მაგალითად უკვე სამხრეთ კორეაში მოხდა. ჩინეთს პრაქტიკულად როგორც გამოცხადა, ხო, 13 შემთხვევა ჰქონდა და აქედან ერთია შიდა გადადება და ამჩენი ჩამოსულები. ანუ აზია ჯამრთელდება. ეხლა მთავარია ევროპაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე დღეში იტალიამ უნდა განახოს შედეგი, იმიტომ რომ შეუძლებელია მთელი ქვეყანა გააჩერეს და ყველა სახშია და შეუძლებელია სისტემები არ შეჩერებულია. უკვე შეჩერებულია, უკვე შეჩერებული, ანუ რო არ გამოეცხადებინათ, გაცილებით დიდი ზრდა იქნება. ეხლა მთავარია უკვე შემთხვევების რაოდენობა ჯერჯერობით იზრდება, მაგრამ ესეც აუცილებლად მოხდება. გიორგი, პარალელურად შემთხვევების ზრდისა, ასევე ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხია, როგორც ჩვენი მოქალაქეებისთვის, ასევე სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვისაც, წვდომა საკვებ პროდუქტზე და ჰიგიენურ ნივთებზე. თქვენი მაგალითით რო გვითხრათ ამ ხრივ, რა რეალობაა თუნდაც იმ ქალაქში, სადაც ცხოვრობთ? მე ახლა როგორც ბევრი ამერიკაში, მეც ასე ვთქვათ, საგაზაფხულო არდადეგებზე ჩამოვედი ჰიუსტონში და მე ჩემ უნივერსიტეტში სწავლა გადაიდო, შესაბამისად ჩავჭი ჰიუსტონში. მე გეტყვით, რომ ამ კრიზისმა დამარტყუნა, რომ სოფლიოს ხალხები დიდად ერთმანეთისგან არ განსხვავდებიან. ეხლა მე რასაც აქ ჰიუსტონში სუპერმარკეტებში ვიყურებ, საკვები არის, მაგრამ როგორც ნუყვეთ, ასე ვთქვათ, დამქრალია ტუალეტის ხაღალდი, არის შოვება. ესე იგი
რა ქვია, ხელის საწმენდის საშუალებები ისე ლიმიტირებულია, თან წარწერაა, რომ მათ ადამიანზე გაიცემა ორი ცალი. ისე მაგალითად სპირტი და რაღაცები იყიდებოდა. მაგრამ ისიც შეიძლება დამთავრდეს. მაღაზიას გააჩნია, მაგრამ ძირითადად კიდევ პოლიტიკის საღალი გამხრალია. ბურღულეული ბრინჯი რაღაცები ცოტა შემცირებულია, ანუ სუპერმარკეტში და ხარ გარკული დახლები ცარიელია, რაც შეიძლება ასეთი საღები გახდეს. მაგრამ პანიკა არ არის და ანუ პანიკა ხა ვიდეოები არის ხანდახან 2 კილომეტრიან რიგს ანახებენ ამერიკის სუპერმარკეტში. ზოგ ქალაქში შეიძლება ეს ხდება, მაგრამ ძირითადად ხა სადაცნობა ჩემი თავი და სავსეა სუპერმარკეტი, თუ არ ჩავთვით გარკვეულ სასწაულებში სუპერმარკეტი სავსეა და არანაირი აუცილებლობა არ არის, რომ თქვა ხა 10 ბოთლის ერთი იყიდო და ერთი ურიკა პლანეტის ქაღალდი. ამის არანაირი აუცილებლობა არ არის. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე ჰეშტეგის ეთერში ამ დღეებში, რომ ერთი როდესაც მარაგს აკეთებ, მეორე ამ მარაგს როგორ უვლი და თუ იცავ შენახვის პროცესებს, ჩვენს მაყურებელს შეუძლია ჩვენს გვერდზე ნახოს აღნიშნული ვიდეო და ესე ვთქვათ რეკომენდაციები გაითვალისწინოს. გიორგი, თქვენთან გვაქვს შემდეგი კითხვა. როგორც თქვით, გაზაფხულის პერიოდია და უნივერსიტეტში არ ხართ და ეს დისტანციური სწავლება შტატებშიც დაიწყო, მათ შორის ჩვენთან ბათუმშიც მიმდინარეობს. თქვენი შტატების მაგალითზე რამდენად კარგად ხორციელდება, რამდენად შეხვდა განათლების სისტემა შტატებში აი სწორედ ამ დისტანციურ სწავლებას, არის თუ არა ამე ტიპის ხარვეზები და ასევე საინტერესო უნივერსიტეტის მხრიდან თუ არის რაღაც ტიპის თქვათ ფსიქოლოგიური ადამიანური მხარდაჭერაც იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც რაღაც ეპიცენტრში იმყოფებიან ან თვით იზოლაციაში, აი ასეთი ტიპის სერვისები თუ არის სამუშავებული. ესე იგი, ჯერ ჩემ ანუ მისისიპის უნივერსიტეტმა გაახანგრძლივა საგაზაფხულო არ დაგადაგები. ერთი კვირა იყო და მეორე კვირა ზუსტად იმიტომ გამოცხადდა, რომ ჩვენო პროფესორები უნდა გადავამზადოთ, რომ სხვადასხვა პროგრამა, მაგრამ ძირითადად ზუმი აითვისონო, რომ დისტანციურად ასწავლონ. რეკომენდაცია იყო შემდეგი, რომ ვინც ხართ ქალაქს, ანუ გასულები ხართ შტატიდან ან ქალაქიდან დარჩით სახლში, არ დაბრუნდეთ, რომ მოხდეს მაქსიმალურად თქვა ეპიდემიის შეჩერება და მისისიპის აქვს უშინ დღეს არ შემოტო, უშინ გონდა 21 შემთხვევა და არც ერთი იმ საგრაფოში, სადაც მისისიპის უნივერსიტეტი მდებარეობს. რა თქმა უნდა, ამბობენ რომ უნივერსიტეტი ღიაა, ისა თქვა წასასვლელი არ აქვს, რაღაცას საგანგებო იმას მოვაწყობთ თქვა საცხოვრებელს, მაგრამ ძირითადად რეკომენდაცია იყო, რომ ვისა თქვა დორმებში წიგნები გაქვთ დატოვებული, რაღაცა ჩამოდით, წაიღეთ და დაბრუნდით. შემდგომ შეტყობინებამდე უნივერსიტეტი გადადის დისტანციურ სწავლებაზე, შესაბამისად არ არის ესე რომ თქვა 25 აპრილამდე დისტანციური იქნება. სემესტრი მთავრდება 9 მაისს, შესაბამისად დიდი დროც არ არის დარჩენილი. და გიორგი, აუცილებლად მინდა კითხო და არ გამოგჩეს, საქართველოს საელჩო ამერიკის შეერთებულ შტატებში როგორ ფუნქციონირებს, რადგან ბევრი ადამიანი, ქართველი ჩვენ თანამოქალაქე, რომელიც საზღვარგარეთ იმყოფება, იმ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილია სწორედ საელჩო, სადაც ხდება ინფორმაციის გაცვლა, კომუნიკაცია, ასე შემდეგ. თქვენთან თუ ქონიათ მათთან ურთიერთობა და მასთან თუ ქონიათ თქვენთან რაიმე ტიპის ურთიერთობა, ან თუ ას მარტივად რომ ვთქვათ, როგორ ხართ, რა ვითარებაში ხართ და ასე შემდეგ, აი მათი რეაგირება როგორია, საინტერესოა ესეც. საბედნიეროდ არ დაგვჭირვებია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ამერიკაში თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ქალაქს, არ არის ესეთი პანიკური ვითარება. რა თქმა უნდა, ხა ტელევიზორს თუ უყურებთ, დავიჯერებთ, რომ ძალიან დიდი პანიკაა და ნუ ეს ოლ სტრიტი როგორც იქცევა და საფონდო ბირჟა, მაგრამ რეალურად ქუჩაში ესეთი დიდი პანიკაც და ვითარებაც არ არის, რომ ხა საერთო შეგეხმიანოს, რომ დახმარებას ხო არ გჭირდებათ და უნდა გვესმოდეს, რომ 300 მილიონიანი ქვეყანა უზარმაზარ ტერიტორიას, შესაძლოა 6000 კი არა 20000 შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პრობლემატური იქნება. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რასაც მეცნიერები გვეუბნებიან, რომ 80-დან 85%-ამდე ამ ვირუსის შემთხვევების არის ძალიან მსუბუქი ფორმა, ჰოსპიტალიზაციაც არ დაჭირდება ამ 20000 შემთხვევის 80%-ს. შესაბამისად, ჯერჯერობით საერთოდ არ შეგვიძლია, მეც არ დამჭირებია. თუმცა იმედი გაქვს. გიორგი, იმედი არ შემეხმიანებია, რომ იმედი არ დამჭირდება. გიორგი, ასევე უნდა გკითხოთ ჯანდაცვის სისტემის მიდგომებთან დაკავშირებითაც. თქვენ აკვირდებით, ასე ვთქვათ, ამ პროცესებს და ერთია, როგორ უმკლავდება დასავლეთი,
კორონავირუსის გავრცელებას, მეორეა როგორ უმკლავდება აღმოსავლეთი პროცესი, რა თქმა უნდა, ახლაც მიმდინარეობს და განგრძობითია ჯერჯერობით, მაგრამ მაინც თქვენ დაკვირვებით რომ გვითხრათ, რომელი პრაქტიკა და რომელი მოდელი შეიძლება ჩაითვალოს ამ ეტაპისთვის მოწინავე. მე რა წამიკითხავ შეიძლება რომელიმე ჩაითვალოს? რაც წამიკითხავს, ხა მე არა ვარ ეპიდემიოლოგი და ჯანდაცვის სპეციალისტი, მაგრამ მე რა წამიკითხავს, უდიდეს შედეგებს აღწევს სამხრეთ კორეა და ტაივანი. ეს არის ესე იგი, რა თქმა უნდა, აგრესიული ტესტირება, საკარანტინო ზომები, მაგრამ აგრესიული ტესტირება. შეიძლება ტაივანშიც და მეორე უკვე სინგაპურშიც არის ასე თქო, ასევე მონაცემების და ხელოვნური ინტელექტის გამოყენება, რომ დაადგინონ ის თანო შეფოდას რა ჯგუფში ალბათობა რა ჯგუფში გავრცელდეს. ნუ მოგეხსენება, ჩინეთს აქვს უდიდესი წინსვლა, მაგრამ ეს მიღწეული დრაკონული ზომებით, მაგრამ არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ თავში ჩინეთს ჰქონდა კატასტროფული ჩავარდა. ხო, ეხლა იწერება, რომ დეკემბრის დასაწყისში იყო პირველი ვირუსის შემთხვევა და იმის მაგალითად რომ განგაში ავეტეხათ, ერთით იმ ხალხს დაძებდნენ, ვინც განგაში ტეხდა და მოგეხსენება ერთ-ერთი ჩინეთ გარდაიცვალა კიდევ, ხო? იმის შემდეგ რაც კატასტროფულად ჩააგდო ჩინეთმა დასაწყისი ამ ეპიდემიის, მერე უკვე გამოფხიზლდნენ და კი ბატონო დრაკონული ზომებით ქალაქების ჩაკეტვით ჩინეთმა მოახდინა ამ ვირუსის აქტიკულად. თუ დაუჯერებ სტატისტიკას, 8000 შემთხვევაა ჩინეთში დარჩენილი აქტიური და დღეში თქვა 900-კაც წერენ. ანუ 10 დღეში ჩინეთს უნდა ჰქონდეს დაახლოებით მინიმალური შემთხვევების რაოდენობა და პირიქით, ახლა ნახეთ ხო, ჩინეთი იტალიას ეხმარება, იმიტომ აღარ ჭირდება თანხება სამედიცინო აპარატურა და ახლა მობილიზაცია, იმიტომ პრაქტიკულად მოსავლელი ხალხით არ არის. ამ ხრი რა თქმა უნდა ჩინეთს წარმატებას ახდენს, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩინეთს ჰქონდა კატასტროფული ჩავარდა. მეორე მხრივ, აზიის დემოკრატიული ქვეყნები, როგორც არის თქვა, სამხრეთ-დასავლეთში, სამხრეთ კორეა და ტაივანი, აჩვენებენ, რომ თქვა ეს კატასტროფული ზომების გარეშე შესაძლებელია ებრძოლო ამ ვირუსს. ასომედით გავხდა ინფორმაცია ტრამპის ინიციატივის შესახებ, რომ შტატები უნდა იყოს პირველი, ვინც კორონავირუსთან დაკავშირებით გამოიგონებს ვაქცინას. ნუ ხო ვიცოდეთ, რომ ნოემბერში ტრამპს არჩევნები აქვს მოსაგების შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველაფერს შეიძლება იყოს პირველი. რა თქმა უნდა, ყველა ამერიკის პრეზიდენტი მაგაში ეცდება. გიორგი, ჩვენ ცოტა დრო დაგვჭირდა, მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ასეთ ექსტრემალურ ვითარებაში მოახერხეთ და იყავით ჩვენი გაცემის სტუმარში. სტატებში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრეთ თქვენთან ერთად კორონავირუსს, რაც შეეხება და არა მარტო გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი იყო ჰეშტეგი სტუმარი, ჩვენ გემშვიდობებით, ჯანმრთელობას და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, და ჩვენს მაყურებელსაც უნდა დავამშვიდობოთ ამერიკის შეერთებულ შტატების მაგალითზე, როგორც საქართველოს ასევე საერთაშორისო ფრენებიც შეიძლება ფაქტობრივად ჩაიკეტა ქვეყანა და რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ტესტერებს, რომლითაც ხდება კორონავირუსის აღმოჩენა, რაღაც 24 საათში ერთმა კონკრეტულმა კომპანიამ 1,000,000-ზე მეტი ტესტერის შექმნაც კი შეძლო. ესეთი თუმცა ივანე კონტექსტი განსხვავდება ქვეყნებს შორის და ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა მოხდება და როგორ განვითარდება საქართველოში მოვლენები. შესაბამისად ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით შემდეგ გადაცემებში, რაც შეეხება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას და შესაბამის თანდევ პროცესებს. შემდეგ გადაცემებში აუცილებლად დავუბრუნდებით. დღეს კი ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი, ბოლო სტუმარი და დავუბრუნდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. და მადლობა რომ გიყურებდით და თუ კიდევ გაქვთ კითხვები, ან თუნდაც გაინტერესებთ კონკრეტული აქცენტები კორონავირუსთან დაკავშირებით, არამხოლოდ შეგიძლიათ მოგწეროთ და ჩვენ შევეცდებით შესაბამისი კვალიფიციური სტუმარი დაგახვედროთ ხვალ თუნდაც 19 საათზე. მადლობა რომ გიყურებდით, კარგად ზანდებოდით. ნახვამდის.